მოგესალმებით, ეს გურიის მომის ვებგვერდის მორიგი საინფორმაციო გამოშვება ფაქტ ნიუსია. მე ჟურნალისტი ნინო ონიანი ვარ. დღეს გამოშვებაში ნახავთ. Რამ გამოიწვია ხმაური და დაპირისპირება დეპუტატებს შორის? სიტუაცია მას შემდეგ დაიძაბა, რაც ქალაქის მერმა დეპუტატებს გადაცემა მთავარ თემაში გაკეთებულ განცხადებებზე პასუხი მოსთხოვა. საკრებულოს დეპუტატები ქალაქის მერს ზეწოლაში ადანაშაულებენ. ქალაქოზურგეთის საკრებულოს ხდომა გასულ პარასკევს ოპოზიციის წევრებმა თამილა ნადირიძემ და ნათია შარაშინიძემ პროტესტის ნიშნად დატოვეს. დეპუტატების ხდომის დატოვების მიზეზად ქალაქოზურგეთის მერის ბეგლარ სიორიძის ხდომაში მონაწილეობას და საქმის გარჩევის მცდელობას აპროტესტებს. ბეგლარ სიორიძე საკრებულოს ხდომაზე ოპოზიციონერი დეპუტატებისგან მოითხოვდა პასუხს მათ მიერ საჯაროდ და ადგილობრივ მედიის წარმომადგენლებთან გაკეთებული განცხადებების გამო. მერმა დეპუტატებს ცილის მწამელები და მატყუარები ეძახა. სხდომა დაძაბულ ვითარებაში მიმდინარეობდა, რადგან მერს თან მერიის რამდენიმე თანამშრომელი ახტა და ისინი სხდომის დატოვების საშუალებას ნათია შარაშენიძეს არაძლებდნენ. მერმა შარაშენიძეს წინღით გურიის მომის ვებგვერდის გადაცემა მთავარ თემაში გაკეთებული განცხადებების გამო პასუხი მოსთხოვა. პასუხს ითხოვდნენ ასევე თანამშრომლებიც. შარაშენიძემ დარბაზის დატოვება მოგვიანებით მოახერხა. ხდომის შემდეგ ფაქტ ნიუსთან საუბარში ოპოზიციონერმა დეპუტატებმა შესაძლო ფიზიკური ზეწოლის დიდ ალბათობაზეც ისაუბრეს. ხალხის მიერ არჩეული მერი დღეს ზეწოლას ახდენდა საკრებულოს ოპოზიციონერ წევრზე, მან მოიყვანა საკრებულოს ხდომაზე მერის თანამშრომლები, რომლებმაც ცადეს ჩემი იზოლაციაში მოქცევა. პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ისინი არ მიშვებდნენ დარბაზიდან, მე მინდოდა მერის უპასუხისმგებლოდა დამამცირებელი შეურაცხყოფელი ტონის შემდეგ არაფერი არ მეთქვა მისთვის და დამეტოვებინა საკრებულოს ხდომა, მაგრამ ამ ადამიანებმა წინ გადამიდგნენ, არ მიშვებდნენ დარბაზიდან. ბიუჯეტთან დაკავშირებით დავსვით კითხვა, რა თქმა უნდა, კონკრეტულად მქონდა მე პირადად კითხვა. წინასაარჩევნო დაპირებებთან დაკავშირებით, რომელიც მოიცავდა, რომ მოსახლეობის დასაქმების, რა თქმა უნდა, ბიზნესის განვითარების და ასე შემდეგ. კითხვა იყო, რომ თუნდაც საომავლოთ, რა გეგმებს ახავთ, აი პროექტებში, ბიუჯეტში, სად აისახება ეს თემა მეთქი. რა თქმა უნდა, აქედან ეს იყო განცხადება მერის, ეს ჩემი კონკრეტული განცხადებაო, პირდაპირ შემომიბრუნდა, მე მაქვს თქვენთან უამრავი კითხვებიო. მე იმდენი კითხვები მაქვს თქვენო, თქვენ ამაში ვერ მაჯობებთ, მე თქვენთან იმდენი კითხვებიო. შემდეგ ქალბატონი ნათიამ დასვა კითხვა, იქ მე გადავიდა უკვე შეურაცხყოფებზე, რა თქმა უნდა, როგორც სიტყვიერ ასე ემოციურ განწყობა იყო, რა ვიცი, ძალიან ცუდი. ფაქტურად ყველა დეპუტატებს, ვისაც ცოტა კითხვის დასმის სურვილიც კი ქონდა, უკვე აჩერებდნენ და უკვე ეს იყო ზეწოლის ფაქტი, ძალიან სერიოზული. მე ვფიქრობ, რომ ეს ზეწოლა არამარტო ფსიქოლოგიურად გამოიხატებოდა, მე უკვე ეჭვიმეპარება, როგორც ოპოზიციონერს, ჩემი ფიზიკურად შევიწროების საკითხით შეიძლება დადგეს ხვალ. ამიტომ მე მთლიანად პასუხისგებლობას ვაკისრებ ახლა მოქცეულ მთავრობას, კონკრეტულად მერიას და საკრებულოს თავმჯდომარემ, რომელმაც ვერ გამოიჩინა სათანადო მოქმედება და ვერ დაიცვა მისი ვერცერთი დეპუტატი. ახლა კონკრეტულად ვერ ვისაუბრებს ამ საკითხზე, იმიტომ რომ ჩემთვის გაუგებარია, რის საფუძველზე გააკეთა მან ეს განცხადება. ამაც მერს ბრალი დადო, მერი გახლდათ კიდე იმ კომისიის თავმჯდომარე, საატესტაციო კომისიის თავმჯდომარე და იქ ძალიან ბევრი ბრალდებები იყო იმ გადაცემაში, ამაგის ჩამოთვლას არ დავიწყებ და ესაც რომ კითხები დაუსვა ბატონმა მერმა იმასთან დაკავშირებით, რომ ის არასწორად აჟღერებდა ყოველივე იმ ინფორმაციას, მან პროტესტის ნიშნად დატოვა ის, რა ქვია, დარბაზი. დააპირებ მიმართო სასამართლოს და ქალბატონ ნათიას მოუწევს ამ ცილის წამებლური
ფაქტების დადასტურება სასამართლოს. კიდევ ერთი სოციალურად შეჭირებული ოჯახის ისტორია. ოზურგეთში წმინდა გიორგის ქუჩაზე მცხოვრები ორსოლიანი ოჯახი ხელისუფლებას დახმარებას თხოვს. მათი მდგომარეობა დედის გარდაცვალების შემდეგ საგრძნობლად დამწიმდა, რატომ მოიხსნა სოციალური დახმარება ოჯახს, რომლებმაც დედა მეზობლების ხარჯზე დაკრძალეს. ძალიან გვიჭირს, ძალიან, რომ ვერ ახსნი ისე. ასე იწყებს ცირა კაპატაძე თავის გასაჭირზე საუბარს ფაქტ ნიუსთან. ეკადიაზე წმინდა გიორგის ქუჩაზე მცხოვრებ დაძმა კაპატაძეებს სოციალური დახმარება სამი თვის წინ, დედის გარდაცვალების შემდეგ მოუხსნეს. მათი 35,000 შეფასებული ქონება სუსტად სამ თვეში 70,000 გახდა. როგორც ცირა გვიყვება ოჯახს დახმარებაზე უარი იმ მოტივით ეთქვათ, რომ სახლის წინ ფასადი შეცვლილი ეჩვენათ. შევალამაზეთ სახლი და მეხმარა მეზობლებმა გასაჭირში, ყველაფერში მეზობლები მიდგანა მხარში და ამით მომივიდა მაღალი ქულა და რატომ მომივიდა მაღალი ქულა ჩვენ თვითონც არ ვიცით. ქალბატონი გვიყვება, რომ მათი მდგომარეობა განსაკუთრებით მას შემდეგ დამძიმდა, რაც დედა გარდაეცვალათ. თავს ოჯახის სამი წევრი მოხუცის პენსიით და სოციალური დახმარებით ირჩენდა. ძალიან განვიცდი ამ მდგომარეობას, დედა გარდამეცვალა, ძმა მყავს ყურთასმენა და კარგული აქვს, ორჯერ გულის ნაინფარქტია, პენსია არა აქვს, არაფერი სახსარი არ გაგვაჩნია, საერთოდ არაფერი შემოსავალი ჩვენ არ გვაქვს, არაფერი ვართ ისე ჰაერში გამოკიდული, რომ იქნება. გიგა კაპატაძე 50 წლისა, მას 15 წლის ასაკიდან სმენა დაქვეითებული აქვს, გულზე ორი უმძიმესი ოპერაცია აქვს გაკეთებული. ჯგუფის პენსიას როგორც გვიხსნის, იმ მოტივით არაძლევენ, რომ სმენის პრობლემა თანდაყოლილი არა აქვს. კაპატაძეების უმძიმეს მდგომარეობაზე მეზობლების გვიყვებიან. არის ხელშეშლილი ოჯახი ძალიანი, დედის ავადმყოფობის გამო ჯერ იმდენი გადასახადი, წამალი, რამე, ყველაფერი ხომ საჭირო იყო. იმის შემდეგ გარდაეცვალა, კიდევ დასჭირდათ ეს. ახლა კი მოუხსნეს, ეს მაშინ ჰქონდა სოციალური და ეგიც. დედის სახელზე იყო ეს. რაიონში ამაზე მეტ ხელშეშლილ ოჯახს ვერ ნახავთ. გთხოვთ, გინდა ჩემი ოჯახის თვინ მოგეცეს, შვილი მკვდარი მყავს, მეუღლე მკვდარი მყავს. და გაუწიოთ ამას გახმარება, ჩავთვლი ჩემი ოჯახის წევრად და სულ დამლოცველი ვიქნები თქვენი. ქალბატონმა ცირამ ქალაქ ოზურგეთის მერიაში ერთჯერად დახმარებაზე განცხადება ერთი თვის წინ შეიტანა. მაშინ უთხრეს, რომ ერთ კვირაში თანხას ჩაურიცხავდნენ. დავწერე განცხადება ერთჯერადი დახმარების, ერთი თვე გავიდა და მივაკითხე და ვარი მითხრეს, ჯერ არ არის ჩამორიცხული, ესე მითხრეს და ველოდები, რომ ან ხვალ, ან ხუჩაბაც, ან პარასკევს ზუსტად ასეთი სიტყვებით მითხრე, რომ ასე იქნება და ვამბობ, ახლა ზუსტად როგორც მითხრენ ისე. მაშინ როცა ქვეყანაში საარსებო მინიმუმი 120 არ აღემატება და ფასებმა პროდუქტებზე საგრძნობლად იმატა, გრულები შეძლებენ თუ არა ტრადიციული სახალხო სუფრის გაწყობას. ვისთვის იქნება ხელმისაწვდომი გოჭი და ინდაური და საიდან გააჩენენ გრული მამაკაცები გაუჩენელს, ნახეთ ჩვენი სიუჟეტიდან. ინდაურის საცივი, ხორცეული, გოზინაყი, ხაჭაპურები, შემწვარი გოჭი და მთელად მოხარშული დედლები, ხილი და ტკბილეული. არც თუ ისე შორეულ წარსულში გურიაში სანოვაგი ცავსე საახალწლო სუფრით, მხიარული განწყობი და უკეთესი ხვალინდელი დღის იმედით ეგებებოდნენ ახალწელს. უკეთესი მომავლის იმედი ახლაც აქვთ, თუმცა რამდენად გამოირჩევა ბოლო წლების საახალწლო სუფრა გურულ ოჯახებში კერძების მრავალფეროვნებითა და სიუხვით, ან რა შემორჩა დღემდე ძველი ტრადიციებიდან, ამის გარკვევას გასულ კვირას ქალაქის ქუჩებში გამოკითხული ოზურგეთელებისგან შევეცადეთ. მოქალაქეების ნაწილი საახალწლო სუფრაზე გოჭის და ინდაურის შეძენას გამორიცხავენ და აცხადებენ, როგორ უნდა მიიტანონ სუფრამდე, ისიც კი დაავიწყდათ, ამას ბუნებრივია ეკონომიკური პრობლემებით ხსნიან. არა, არც გოჭი, ქათამი კიდე რაღაც სახში არის და გოჭი დამბილად. ვიდა იგი დაგვავიწყდა უკვე ეგა. ანუ ტრადიციო წინა წლებში თუ ქონდათ ამის? არა, სოდეს არა. ამდენი წელია უკვე. ეგე. როგორ უნდა გავიტანო სუფრაზე, ისიც არის უკვე. კი, როგორცა ჩეულებრივი საშუალება ისე. გოჭი, ქათამი, ინდაური გაქვთ სუფრაზე? კი, ხშირად, მაგრამ მარხვის დროს არა საშობაო. მამაკაცები კი ჩვეულ გურული უმორს არ ღალატობენ და ამბობენ, რომ სუფრაზე გაუჩენელსაც გააჩენენ. გაუჩენელს გააჩენენ.
თუ რამდენად შეძლებენ წელს გურულები ძველი ტრადიციული სუფრით შეხვდნენ 2015 წელს ქვეყანაში არსებული სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობითა და 150-ლარიანი პენსიებით ქვემოთ მოცემული ფასებიდანაც ჩანს. საახალწლო ოზურგეთელებს ნიგოზის შეძენა 20-დან 21 ლარამდე მოუწევთ. ყველის 8 ლარად, სულგუნის 12 ლარად. საქონლისა და ღორის ხორცი 9-დან 12 ლარამდე ღირს. გოჭი 130, ინდაური კი 60 ლარს ფასობს. ახალი წლის მოახლოებასთან ერთად მუნიციპალიტეტებმა დღესასწაულის მთავარ ატრიბუტზე უკვე იზრუნეს. რა ღონისძიებებს გეგმავს ქალაქის მერია და მინიმღერებს სპეციალურად ახალი წლის ღამის ოზურგეთელებისთვის, ნახეთ ჩვენი სიუჟეტიდან. ახალი წლის მოახლოებასთან ერთად მუნიციპალიტეტებმა დღესასწაულის მთავარი ატრიბუტი უკვე მორთეს. ოზურგეთში საახალწლო 16 მეტრიანი ნაძვისხე მოეწყობა, რომელიც ჩარშანდელთან შედარებით ორჯერ მეტი სათამაშოებით მოირთვება. ნაძვისხე 18000 ნათურით განათდება. მთლიანად ქუჩის განათებისა და ნაძვისხის მოსაწყობად, რაც ფეიერვერკსაც გულისხმობს, 30000 ლარია გამოყოფილი. ოზურგეთელები წელსაც ახალ წელს როგორც წინა წლებში რკინის კონსტრუქციაზე აწყობილ და მორთულ ნაძვისხესთან ერთად შეხვდებიან. ხელოვნური ნაძვისხე ძვირი სიამოვნება და 35000 ლარის გადახდა შეუძლებელი იყო. სხვა მუნიციპალიტეტისგან განსხვავებით ოზურგეთის ნაძვისხეს ერთი დიდი პლუსიც ჰქონია. კონსტრუქციაზე ბუნებრივი ნაძვის ტოტები იქნება მიმაგრებული და არა ხელოვნური. სპეციალურად ოზურგეთელებისთვის ახალი წლის ღამეს ნიკოლ შოუ იმღერებს. თავდაპირველად მინდა თქვა, რომ ბოლო წლებისაგან განსხვავებით განსაკუთრებულად იქნება ქალაქი განათებული საახალწლო მორთულობით. რაც შეეხება ღონისძიებებს, რომლებიც საახალწლო დღეებში იგეგმება, 31-ში ღამით გვექნება კონცერტი, ტრადიციული კონცერტი, რომელიც რამდენიმე წელია უკვე ჩვენს ქალაქში ტრადიციულად იმართება. ოღონდ განსხვავებული იქნება ის, რომ ორი ბლოკი იქნება ამ ეტაპზე. პირველ ბლოკში ადგილობრივი ძალები მიიღებენ მონაწილეობას და მეორე ბლოკს გააგრძელებენ უკვე კულტურის სამინისტროს ეგიდით დაფინანსებული მომღერლები, განსაკუთრებულად დასიამოვნოა, რომ მონაწილეობას მიიღებს აქ ნიკოლ შოუ. რაც შეეხება ჩოხატაურს, როგორც მუნიციპალიტეტის გამგებელი ამბობს, 2015 წელს განსხვავებულად შეხვდებიან. საახალწლო ღონისძიებების ადგილი შეცვლილია, ის ამჯერად ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართება. რაც შეეხება ნაძვისხეს, როგორც მუნიციპალიტეტის გამგებელი ირაკლი კუჭავა განმარტავს, წელს ხელოვნური ნაძვი არ მოეწყობა. ტერიტორიაზე, სადაც საახალწლო ღონისძიებები იგეგმება, 16 მეტრიან ბუნებრივ ნაძვს მორთავენ, იქნება ფეიერვერკიც. მუნიციპალიტეტმა ამისათვის 15000 ლარი გამოყო, რაც ბიუჯეტს საგრძნობლად დაზოგავს. წელს განსხვავებულად გვინდა წინა საახალწლო ზეიმი, ახალწლის ღამეს ერთად შევხვდეთ ჩოხატაურლებმა. შეხვედრის ადგილი, ანუ საახალწლო დღესასწაულის ადგილი შევცვალეთ, გადმოვიტანეთ ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე. შესაბამისად არც ხელოვნურ ნაცვს აღარ უკიდულობთ, ამით დავზოგავთ თანხებს. აი ნაძვი, რომელიც წეღან გაჩვენეთ, არის 16 მეტრის ბუნებრივი ნაძვი, მორთავთ მას, გვექნება ფეიერვერკებიც. ანუ რაც კი შეიძლება ჩვენი ბიუჯეტიდან გამომდინარე ვაკეთებთ ეკონომიურად, ლამაზად და სადად. რაც შეეხება ლანჩხუთის მუნიციპალიტეტს, ახალწლო ღონისძიებებისთვის გაცილებით მცირე თანხა 10000 ლარია გამოყოფილი. დღეისათვის სულ ეს იყო. ფაქტ ნიუსი კეთილი სურვილებითა და უკეთესი მომავლის იმედით 2015 წლამდე გემშვიდობებათ. ნახვამდის.